ჩემი თხოვნა და ამის დროს ქართული ოცნება აფხაზეთში. უკვე დავუწერე პრემიერ-მინისტრს წურუკიანს, დარაქველიძეს და სხვა უწყებებს, რომ მომიხსნან საქართველოს მოქალაქეობა. მე მივმართავ აფხაზეთის პრეზიდენტს ალექსანდრ ანქვაბს თხოვნით, რომ მივიღო აფხაზეთის მოქალაქეობა და ვიცხოვრო ჩემ ქალაქ ოჩამჩირეში, ვის გამო რომ ჩვენ არ უნდა ვართ არავის. აფხაზეთის წოლვილი არავის არ უნდა. ამგეს ვაფშე არ ვჭირდებით ჩვენ. ოჯახობა მოვიგდო და ვთხოვე შტაბს ავსიაურს, რომ ერთი ოთახი მიეცა რომ დამესვენებინა კუბა და მაგი არ მომცა მაგამ. ჩვენ არ ვთხოვდით მანამდე ვიყავით ქირებში. ვიქნავდით ფინალ, გავდიოდით, გამოვდიოდით. არა, უკვე всё, არა გვაქვს სილა, ეკონომიკა დავარდა, ყველაფერი დავარდა, უკვე არა გვაქვს არაფერი. რუსმა ერთხელ მომალღა პანჭული და გამაგდო იქიდან. ქართველი კიდევ ყოველდღე. ხანე ზუგდიდში, ქუთაისში, ისა ბაღდათი, სადაც ვცხოვრობდი მე, სადაც ვცხოვრობდი. აქედან მე 20 ბინა გადავკერქე, გამოვიცვალე აქედან 20 ბინა. რა მაქვს? მოხსენი ჩემი ოთახი აქანე. ესეც უსინათლოდ. სადა არანთია. საქართველოში არის ეს ბიზნესი. ჩვენი წოლვილობა არის ბიზნესი. მე არ მინდა დავიმარხო აქანე. მომიხსნა წულუკიანმა მაგნებმა დამეხმარო და საჯაროდ გამიშვა მე აფხაზეთში. არ მინდა მაგნების პური კიდევ აქანე. პურს კიდევ არ ვჭამ ამგენის. თუ რამე მომივიდა მაგნების შერტა ვიქნები მე..